მშვიდობის 17 საათი 15 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოს ეს არ დაიდარდოა ეთერშია თაკომელიქიშვილი და ეთერშია ნუ დღეს პარასკევია გადაცემა რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა სტუმრიანობა ჩვენ სტუდარდელ სტუდიაში და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები ჩვენი ლევან გულბათაშვილი ადამიანი რომელიც ყველას ძალიან უყვარს და ქალბატონი უმშვენიერის და ასევე უნიჭერესი ია გოდერძიშვილი მოგესალმები და ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს და ძალიან საინტერესო სიმღერით ვფიქრობ ისეთი საკეიფო სიმღერით გაიხსნება დღეს ჩემი გადაცემა უბრალოდ დაპრემიერდება ისეთი ძალიან საკეიფო და დარდიმანდული სიმღერა ჩვენს ეთერში რომელიც ყოველას აგვაცეკვებს და შეგვიქმნის საკეიფო განწყობას ხო თან პარასკევს კარგია კეიფი მოგესალმებით საღამომშვიდობის მოგესალმებით მივესალმებით ძირფას რადიო მსმენელებს ჩვენს საყვარელ მსმენელებს მადლობა რა თქმა უნდა სტუმრობისთვის მე და ჩვენ როგორც სტუმრად მადლობა შენ მომძანების დრო გამონახეთ ლევან და აი დაგვითმეთ სხვათა შორის არ არის მარტივი დროის გამონახვა თურმე როცა სტუმრად მიდიხარ მართლა ეს მინდა აღნიშნო და ია შენთან როგორ არის საქმე პირველ რიგში უღრმესი მადლობა თაკო რომ მოგვიწვია და ეს ლამაზი სიმღერა რა თქმა უნდა ჩემი სიმღერები ყოველთვის თქვენთან პრემიერდება და ძალიან დიდი პოპულარობა ეძლევა ყოველ სიმღერას და ძალიან შეიყვარა ხალხმა. აი მე გამორჩეულად მიყვარს ახლა აქვე მინდა აღნიშნო თქვენი შესრულებით ჩემად გიგოლე ხო აი რაღაცნაირად მომწონს და თან ახლა ეს სოლო სიმღერა არის ანუ და ნუ დუეტებიდან დღევანდელს გამოდის. იცი რა მაინტერესებს ჩემი რეპერტუარიდან რომელი სიმღერა გიყვარს? შენი რეპერტუარიდან რატოღაც მომწონს, ვაიმე, ხა არის წინოს მიშას უგვის. ნუ ჩემს ქუჩაზე თავისთავად, მაგრამ ჩამოვიარე მიშას ქუჩაზე, ანუ ქუჩებზე. ქუჩებზე ხდე? ქუჩებზე. ნუ მე კიდე ძალიან მიყვარს ჩემი და შენი დუეტი ჩურჩულები, რომელიც მეც ხა რამდენიმე წლის წინ ჩავწერეთ და სხვათა შორის ძალიან შეიყვარა მსმენელმა. იას სიმღერები მეც ძალიან მიყვარს, გამორჩეულად თაკო დაგეთანხმები და ჩემად გიგულეზო, გიჟდები, ჭკუა მეკეტება, მართლა ძალიან ლამაზი და ესეთი სენტიმენტალური სიმღერა ამოდროულად, აი მელოდიური და არ ვიცი ძალიან მიყვარს და იმედია ჩვენს დუეტსაც შეიყვარებს მსმენელი. ეხლა მე მაინტერესებს აი როგორ გადაწყდა აი ამ დუეტის თემა ვის ეკუთვნის იდეა? ამას გადაწყვეტა აღარ ვიცი. რატომ აი ამ ჟანრის სიმღერა და ასე შემდეგ აი რომ მოგვიყვეთ. ეხლა მეგობრები რომ ხართ ვიცი, მეტად ფაქტიურად მე იას ვიცნობ ლევანისგან და შემდეგ მოხდა უკვე ჩვენი დამეგობრება იგივე ჩემს გადაცემაში და მაინტერესებს აი ამ დუეტის და ამ ჟანრის სიმღერის შერჩევა რა ვითარებაში მოხდა და რატომ ია და ლევანი და ლევანი და ია. მოკლედ აი ახლა ია იტყვის თავიდან, ნუ მე ვიტყვი რომ იამ ერთი ზარი განახორციელა ჩემთან და თუ როგორ გაგძელდა ეს ამბავი და ეს ისტორია, მას ია გოდერძიშვილი მოგყვება. ია ამბობს თაკო უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, უბედნიერესი ვარ დილას ჩემი და ტატოს სიმღერა რომელიც თქვენთან დაპრემიერდა და ძალიან დიდი პოპულარობა. ხო დღეს დიდი დღე ქონდა ია გააქვს. პოსტივიზე მიგვიწვიეს და ნუ ფურორი მოახდინა ამ სიმღერამ და ძალიან მოეწონათ და საერთოდ იმდენი ნახვა აქვს თქვენი რადიოს საშუალებით და მე მინდა გითხრათ რომ სულ მცირე ალბათ 5000 მსმენელი მაინც შემოემატა თქვენს რადიოს ჩემიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ძალიან ბევრი ახლობელი მყავს და ყველა გადაერთო თქვენ არ გაკლიათ მსმენელი, მინდა აღვნიშნო ძალიან მაღალი რანგის რადიო ბრძანდებით, მაგრამ ჩემიდანაც ძალიან ბევრი შემოგემატათ და ამისთვის დიდი მადლობა, რომ ყოველთვის გადის, თხოულობს ჩემს სიმღერებს, ჩემის მსმენელი, ჩემს მსმენელს დიდი მადლობა. სხვათა შორის ემიგრანტებიც თხოულობენ ხოლმე ია შენს. დიახ და რა შეეხება ახლა ამ სიმღერას, მინდა გითხრათ, რომ ეს სიმღერა ეკუთვნის მეკუთვნის მე, ანუ ტექსტი და მუსიკა ჩემია. გავიზარდე თაკო ძალიან ესეთ ძლიერ ოჯახში რა. мама თანამდებობის პირი მყავდა და ყოველ ღამე ჩემს ოჯახში кейფი მიმდინარეობდა ყოველ ღამე. მე და ჩემი დაძმა ძალიან კარგად უმღეროდით, ჩემი და როიალზე უკრავდა არაჩვეულებრივა და სამხმაში უმღეროდი და ერთხელ мама ჩემი წამოდგა და თქვა რომ იცი ჩვილებო, გენაცვალოთ мама თქვენაო.
ძალიან კარგები კი მყავხართ, მაგ მყევხართ მაგ. ეს ხდება ქიზირში. ქიზირში, ქიზირში, სიღნაღის რაიონი, სოფელი მაღარო. მაგრამ მე უფრო კარგად ვიცი შენი ისტორია. ხო და ყველაფერი ეს კარგია შვილო, მაგრამ ერთი კაი საქეიფო სიმღერა რატო არიცითო, კაცო? და იცით, ის დრო იყო მაშინ, რომ აი ცოტა კომუნისტური პერიოდი იყო და რაღაც კრძალავდნენ ესე ძალიან გაშლილ სიმღერებს და რაღაც და მარტო ერთზე რო არ გადატეხილიყო ჯოხი და ამან იან იამ თავის ძმამ და თავის ძმამ ერთად დაწერეს მე. ერთად დაწერეს, ანუ როგორ იყო, იცი? დავჯექით და აი მამას ტექსტები ამოვიღეთ სადღე გრძელოდა, რომ იტყო და ჩამაასხით დალოცვილი კახური, კაცო? მერე იტყო და ხვალ იქნება ჩვენც წაგვიღებენ, მოვიგონოთ წინაპრები, კაცო? თორე ჩვენც არ მოგვიგონებენ და აი აეწყო უკვე ტექსტი. და რა თქმა უნდა, შევქმენით ეს ტექსტი, დავადეთ მუსიკა და შეიქმნა სიმღერა და ოჯახურ იმაში, ანუ ოჯახური საკეიფო სიმღერა. ოჯახური საკეიფო სიმღერა იყო და მოხდა ისე, რომ მე აუცილებლად უნდა მოვყვეთაკო ეს ამბავი. ეს აბა ლევანიმ თუ იცის ეს ამბავი? ეს ამბავი მე ჯერ ესეთი ტელეპათიური ხიდია როგორც არა, მე მგონი მოუხდა უნდა მოყვეს, არ ვიცი. ეს სიმღერა რატო განხორციელდა ეხლა? ჯერ ერთი მე ადრეც გითხარით, რომ მე ძმა გარდაცვლილი მყავს სამაჩაბლოს აფხაზეთის გმირია გია გოდერძიშვილი, რომლის სახელობის ქუჩაც არის წყაროც და უბანი მაღაროსა და ილიაწმინდას ცენტრალურ ქუჩას ქვია მის სახელობა და ძალიან ღირსეული ძმა მყავდა და მე ამაყება დღესაც, რომ მე ვარ მისი და ია გოდერძიშვილი და იმდენად უყვარდათ ჩემი ძმა მის მეგობრებს, რომ დღესაც თაკო 22 წელი იცოცხლა მამხოლოდ, 28 წელია რაც ძმა ცოცხალი აღარ ამყავს და დღესაც მისი მეგობრები მე მეგობრობენ და როგორც საკუთარ დას ისე მიღებენ და ეს სიმღერა არის მათი ჰიმნი. და რატო ეხლა გეტყვით? ეს ბიჭები ერთად იყვნენ საბჭოთა კავშირის ჯარში ერთად მოხვედრილები. გია ვაშაკიძე, გურამ ფარცხალაძე, უჩა გოგბერაშვილი, რომლებთანაც დღემდე ასეთი ახლობლური ურთიერთობა გვაქვს. ანუ გავხდით ერთმანეთის ნათესავები, მეჯვარეები, ნათლიები და ასე შემდეგ. და მოხდა რა? 23 თებერვალია. ჩემი ძმა არაჩვეულებრივად უკრავდა როიალზე და მღეროდა და თქვიათ, რომ გოდერძიშვილი ნადაპეც პრა ვეტერანახ. ანუ ვეტერანებზე უნდა იმღერო. ეს ისტორიაც ვიცი. ვეტერანებზე უნდა იმღერო და საერთოდ ძალიან საინტერესო და სახალისო ისტორია. ხო, როგორც ჩვენთან ფილარმონია როა, ამ ხელა ფილარმონია ქონიათ მათაც, ეს იყო ხაბაროვსკი კრაი გოროდბირობიჯანია, ეს საზღვარი, რომ ბიჭები იცინიან თბილისიდან იქამდე ორი ნაბიჯია რუკაზეო და წარმოიდგინეთ ეხლა რამ ხელა მანძილია ჩვენიდან იქამდე და მოკლედ ვიმღერებო, თქვია პრა ვეტერანახ, იცი სიმღერას? ნა ვიცი, ვიმღერებ და გაუკვირდა სხვა. გაგიჟებულან ბიჭები, რა პრა ვეტერანახ უნდა იმღერო ბიჭო? ეხლა მაცალე. ეხლა სულ, ხო? ეხლა სულ. თორე მთელ სოფელ თავზე დაქცევდა. მოკლედ საოცარი იუმორის გრძნობა ჰქონდა ჩემ ძმას, ძალიან სერიოზული იყო. ერთ შეხედვით იტყოდი, რომ ამასთან ალბათ დალაპარაკო, მაგრამ ულამაზესი ვაჟკაცი ბიჭი იყო და ამ დროს ყოველ სიტყვაში მის ყოველ სიტყვაში იუმორი იყო ჩასახული და ასულა გაუძახები, ნუ გამოუძახებია სცენაზე გოდერძიშვილი ნადაპეც პრა ვეტერანა, უძით პეც პრა ვეტერანა, დამჯდარა. საოცარი ისტორია. დამჯდარა როიალთან, თაკო და დაუწყია. თვრალი კაცი როცა მღერის ჯირიმე და ეს ქართული ბიჭები ახარხარებულა. ну დამთავრებულა და აქ არის ღვინოსვავდნენ ჩვენი სუ ღვინოზე და кейფზე და мама папаზე და ну ვაზი ნაჟური და ასე შემდეგ დამთავრა გიამ სიმღერა და აბა ტაში და აბა აპლოდისმენტები და არ უშვებენ გიას სცენიდან იმღერა მეორედ კიდევ არ უშვებენ მესამედ მღე და იქიდან ეძახის სტარშინა რომ დროზეო გამოდი გოდერძიშვილო ამ ხელა სიაგვაკო როდის და ну მესამედაც ბოლო სტროფი იმღერა და გამოვიდა და გოდერძიშვილო ვილი დაუძახეს კულისებში და გისმენთო პატავარი სტარშინა უთხრა და ეს ყველაფერი კარგია, ეხლა არ მინდა რუსულად ეს ისე ლამაზად. ხო, ისე ლამაზათა ჟღერს, მაგრამ მაინც ქართულად ჟღერს მისია. ეს ყველაფერი ძალიან კარგია. მაგრამ რატო ყოველი სიტყვის მერე ამბობდი ვინო, ვინო, ვინო? ანუ მარტო ანუ რაღაცა ეჭვი შეიტანეს. მარტო პრაკავოტიპე. პრავეტერანახ ეს. აბა ჩემო ტიგავარილ ვინო, ვინო, ვინო. ეხლა გიას გია რა გია გოდერძიშვილი იყო რომ პასუხი არეპოტვა. იმიტომ რომ ტავარიშ სტარშინაო, ჩვენი ვეტერანებიო.
ომობდნენ, შრომობდნენ, кейпობდნენ, ღვინოს სვავდნენ და ქალებში გულაობდნენ. და გოდერძიშვილი და აი ეს სიმღერა ღვინოს სვავდნენ. შერჩათ ხახვით ეს. შერჩათ, რა თქმა უნდა, ბიჭებს დარჩათ როგორც ჰიმნი და დღეს არ არსებობს ჩვენ შევიკრიბოთ და ძალიან ხშირად ვიკრიბებით კი რა გავარო. მე ჰიმს მღერი ფაქტობრივად, რა მაგარია. ეს ია გოდერძიშვილის ჰიმს ეძახება. რა ვეტერანა. ესე გამოვაცხადებ ხოლმე, ესე იგი გამოდიშე ხო ემიგრანტების ჰიმს სასრულებს რაფაელასთან ერთად. ხო, რაღაც გზების ერთად. მე და ზურა ჩინჩალაძე წხომღერით ემიგრანტის ნოსტალგია. მე სამე სიმღერა ემიგრანტებზე. სამაგარია უკვე ჰიმნი. ხო, ჰიმნი და ემიგრანტებზე, აუ რა მაგარია. ხო და ყველაზე მთავარი ის იყო, რომ ეს ჩაიწერა ზე სტუდიოში ჩვენ ზაზასთან. ანუ ლევანმა ზაზა გაწურა, ეს ამ ხელაკაცი გახადა 40 კილო მთელი ღამე. ანუ გახდა უკვე ზაზა. 100 კილო ჩამოაკეთე. 100-ზე დავამთავრეთ. ლევანი მიჩვეულია დამშრომელი. დავამთავრეთ თაკო მუშაობა და უკვე როგორ არის ის ზაზას ჩამოეძინება და ლევანი რო უყურის. ზაზა ხო არ გძინო? ო, არა, ზაზა წამოხდება და 6 საათზე უკვე ლევანისაც დაეწყო და მე ვთხარ, ეხლა არ მაინტერესებს ვიდეო ჩართე ზაზა, ჩვენ ცეკვავდა. ხო, ამან საერთოდ ანუ პიკი იყო, იმიტომ რომ არაფერს თავი აღარ ქონდა და მოდი, მოდი ვიდეო უნდა გადავიღო, უნდა გავაგზავნო ერთგან. მეთქია რა ვიდეო, აგერ ხალხი თვალებს ძლივს ვიკავე. ლევანი ხა მე მაინტერესებს ჩვენ რომ ისმინე ეს სიმღერა, როგორი რეაქცია ქონდა? მე გეტყვი ახლა რა რეაქცია მქონდა ამ ჟანრის სიმღერების ზოგადად. ჩემი სტილი არ არის. ანუ არც მოსასმენად და არც სამღერად, მაგრამ იამ რო შეგაიგერო ჰიმნია. ხო, არა, რომ შემომთავ, ხო, თან ეს პრეისტორიაც ვიცოდი. თან მელოდიურად ახლა ისე რაღაცა ეს ქართულ ანუ ტექსტსაც ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა. მე ძალიან ბევრი საკეიპო სიმღერა ვიცი, როდესაც მელოდია კარგია, მაგრამ ტექსტები ძალიან ბანალური რა. და შინაარსიანი იყო, თან სამხიარულო იყო. მელოდიაც მომეწონა, არ იყო ძალიან ესეთი რაღაცა მარტივი. თლათ მარტივი, ესე რომ ვთქვა და ну я стаутахти ратомац ара метки ეს კარგი სიმღერა გამოვათქო და ну ამ ჟანრის სიმღერებში ჰიტი იქნება თქო და რა თქმა უნდა დავეთანხმე ჩემს ძვირფასეულობას იაკოს და მადლობა ია შენ იმისთვის რომ ესე კარგი და ლამაზი სიმღერა გამოვიდა მგონია და აბა ამას ხალხი უფრო გადაწყვეტს. თარგული სახელია кейფი мама папа. ხო, кейფი мама папа. ლევანმა შეურჩია სახელი. იცი რატო кейფი არსებობს? სიმღერა мама папуლიც არსებობს და кейფი мама папуლა გავაერთიანე და უფრო რაღაცა. ეხლა მაინტერესებს ვინ მოისმინა უკვე ეს სიმღერა? ანუ ერთგვარი შეფასება თუ აქვს მიღებული ამ სიმღერას? ანუ აი ძალიან საშინაურო, მაგალითად აი ესეთი ძალიან მაგარი ნიჭიერ და ესეთი ყურიანი ადამიანი ყავს ჩვენ სამეგობროში და ჩვენ საკოლეგიალუროში გიორგი მშვენიერაძე და რო გადაუგზავნე გიორგი სიმღერა და ისა ვახტყენ დაგენაცვლეთო ესეთი ტექსტი მოწერა. გიორგი რა თქვა, უკვე კეიპოპ და კარგია. ხო და ამ სიმღერას უნდა მოაყოლოვო ღვინოცო პრემიერის. მე სად არის ღვინო? ღვინო იქნება სიმღერა გვაქვს და უდარდელი განწყობა ხო არის? მე ვერ ხვდები ღვინო სად არის. შემოიტანეთ. აი ჭური გვაქვს ჯერჯერობით, ამაში ახლა ღვინოს ჩავას პრემიერის მერე. ხო, ეს არის იას გაკეთებული ჭური, რომელიც არ დაიდარდოს შემოსწირა და ხო და ლევანის ახლა ღვინო მოაქვს რომ ჩავას ხართ დავლიოთ. ხო და ღვინო мама პაპური ჩაისხმება და დაილევა, მოკლედ ეს მშრალად არ ჩაივლის. არა, მშრალად ნამდვილად არ ჩაივლის და ეს ისეთი სიმღერაა თაკო, რაც არ უნდა დარდიანი იყო, რაც არ უნდა სევდიანი იყო. აი სამწუთ ნახევარი ამ სიმღერას ვინც მოისმეს, საერთოდ გაითიშება სამყაროდან და მართლა кейფი мама პაპური მოუხდება და როდესაც ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დუდუკი დაგვედო ამ სიმღერაზე და უძვირფასესი უნიჭიერესი ადამიანი ჩვენთვის ჩაკო ლოლა შვილი მოვიწვიეთ. ხო, ძალიან კარგი ნიჭერია. აი, როიგრიში რომ უნდა გაგვეკეთებინა, არ მინდოდა ყოფილიყო ბანალური რაღაცა შაბლონი, ანუ ან ბაღდადური, ან სომხური ბაღდად, ან რაღაცა ას, რომელსაც თითქმის უკვე ყველა აკეთებს და ქართული. რაღაც ძალიან мама პაპური ქართული დუდუკი მინდოდა რომ გაკეთებულიყო და აი პირველივეც და პირველად რაღაც მეორე რაღაც არაჩაქო ეზედა და უკვე და მე რა ვთქარ, აი ეგ არის რაც მინდა და ლე
მასაც ძალიან მოეწონა. სატელევიზიო პრემიერას. სატელევიზიო პრემიერაზე სანამ გადავალ. თქო მოდი რა იბანო ხო. მე ყოველთვის მიყავს ხოლმე ეს გახსნა და თან იუმორი, თან სიმართლე და რაღაცა თან სიცილი და ხარხარი და ვიღაცას გული დაწყდა, ვიღაცას არ დაწყდა. ამ სიმღერის ჩაწერის შემდეგ აი გიორგი მშვენიერიძე ხო ახსენე თავისი დაგენაცვლებით და რაღაცა ღვინო ჭირდება და რაღაცები და პლუს ამას ია მეუბნება რა ეხლა ანანოს ციფესვენათ არიცნობს რა ეხლა შენ უფრო ძალიან კარგად იცნობ კი არა და ჩვენი ნათლია ხარ და ხო და ია მეუბნება რა მიდიო ანანოსაც გადაუგზავნეო აბა თუ მოეწონებოდა ია მეუთხარი ანანო ესეთი ჟანრის იყოს თან ანანოს თვალები გადავატრიალე რა ხო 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 ია მეთქე ანანო აი ესეც იმყოფს არუსმის მეთქე რა ხო და ვაიმე რა სამბობო და დავიბოხნე სერიოზულად დავიბოხნე მაინც აი ეს როგორი გახსნა არა ისე მოსმენაზე არ არის მაგრამ დიდი 6000 რო გადმოგიგზავნიან мама პაპოს აკეიფას იმღერა და და მოიცადე და გითხრა ხა ანანოს ხო გადაუგზავნე და ნუ იცის რა ხო ჩაწერაზე ვარ და მაგარი ტაშხოშიან სიმღერა იწერება რაღაცა და ანანო მეუბნება რომ ბიჭო ხო იცი ესეთ სიმღერებსო არ უსმენო მაგრამ აი მაინც რაღაც აი ამ სიმღერაში როგორ სვეცკურად მღერიო მეუბნება ხო და მე ისთვისაც მიუწერია რომ ანუ სვეცკურობა დაინახა ჩვენმა ანუ არა მე სხვანაირად მომწერა ანანო ანანო მე მომწერო მე უფრო გახსნა და თამამად მითხრა იაკო მე ასეთი ჟანრის სიმღერებს არ უსმენ შოკში ვარ ისე მომეწონა კი ძალიან მეყვარს გულწრფელი ადამიანები საერთოდ ისე რომ რაღაცა დააფიქსირა თავისი აზრი თუმცა მოეწონა მეორე დღეს მწერს. ანუ შესრულება არ და ვერ დაგვიწუნა. ა, რა თქმა უნდა, ეხლა 6000 რო ვიცეკვებთ და ვიმღერებთ ამ სიმღერას, რა უნდა დაგვიწუნა. თან ვიდეო გადაუგზავნ ამა და მეთქი მომეჭრა. თავი დღეს კარს არავინ გამიგო. და იცი, მაინტერესებს ლევან შენ აქტივირჩე მე მგონი, ან მახსოვს ეხლა დრო, როდის მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ სტუდიიდან, როცა ხალხი დააბნია, ანუ ამ სიმღერაზე იყო საუბარი, უბრალოდ სხვა ფორმით არის ატვირთული. სხვა ფორმით და როგორი ფორმით, იცი? ანუ ვოკალი შემოვატრიალეთ, ანუ ხელოვნურად და ქართული სიტყვების ნაცვლად რაღაცა გაურკვა აბსტრაქტული ენა გაიჩითა, ანუ ხალხი ვერ მიხვდა, ანუ რა ენაო კითხულობდნენ და მოთხარ მე არ ვიცი რა ენა არ თქვენ როგორ ხო ანუ ეს ის ვიდეოა. კი, კი. საერთოდ იმ ვოკალს არაფერს საერთო აქვს, იმიტომ რომ შესაძაც ტექსტი შეტრიალ და ვოკალიც შეტრიალ და ხო მელოდიურობა დაირღვა, ხო. ფორმით გაჟღერდა. გარდა ფონოგრამისა. აუცილებლად მინდა ეს აღვნიშნო, რომ მეორე დღეს ანანო მომწერა, ფინალი უნდა გავაკეთო მაინც. მართლა რა მოხდა? ესე იგიო. იაკო, ეს რა მოხდაო? ეს სიმღერა აღარ ირთვებაო ჩემს ოჯახშიო, გუშინ სტუმრები მყავდნენ და მიიწვიებაო. ანუ აღარ ითიშებაო. ითიშება, ხო? ხო, კახურა თავთქი. აღარ ითიშება. ისო მთელი საღამო ხო ბავშვებმა დაიმხეს თავდა. დღეს გაბრიელს გუში ხო იცეკვა და იცეკვა და. ნუ ეს დედაჩემს დამსახურებაა. გაბრიელსო ვერ ვაჩერებო, აი ვერ ვა უჭირავსო. ისო და მე უთხარ გეხვეწები ლაივი ჩამირთე მეთქი რომ მაჩვენო და ანანოს უკავია და ჩართო ეს მუსიკა. ესე იგი გამოგლიჯა ხელი გაბრიელმა. თან უყურებს. უქნებს აკეთებსო. რა უქნებს? მე ვთქვი რა ხან ესეთი პაწაწინა ბავშვიც ავაცეკვეთ. ესე იგი დიდებს რას უზავ და იცი რა არის ამ პატარებიდან გამომდინარე მინდა გითხრათ თაკო ყოველთვის მეშინოდა რომ ახალგაზრდა თაობა ჩემი ჟანრის სიმღერებს ვერ გაიგებდა თუნდაც ჩემად გიგულეს თუნდაც ისევ მიყარხარ მონატრება მაქვს მაგრამ მინდა გითხრათ რომ აი 20 21 22 25 აი 20 წლის ასაკის ახალგაზრდობა ისეთი მოყვარულები გახდნენ ჩემი და კლიპებს მიკეთებენ სლაიდ კლიპებს და უღრმესი მადლობა კიდევ აი 1000 ჯერ გადავხდი მინდია მოდებაძე ასეთი ახალგაზრდა ბიჭი რომელიც თან სწავლობს თან მუშაობს და ღამეებს გამიტენებს ხოლმე რომ დილი დამახვედროს ახალი სიმღერის ახალი კლიპი სლაიდ კლიპი და ამისთვის ჩემს მენელს ჩემ მაყურებელს ჩემ თაყვანის მცემელს ყველას უღრმეს მადლობას უხდი. უამრავი ტაქსის მძღოლია თუ ისე ია გოდერძიშვილი როგა. ვაიმე, ჩემად გიგულე, აი ეს გახდა ჩემი სიმღერასთან, ეხა მე გადაცემის დასაწყისშივე აღვნიშნე, რომ ჩემთვის პირადად მაქს სიმღერასთან ასოცირდები და ლევან, როგორია შენი საომალო გეგმები, ანუ სოლო სიმღერებს გულისხმები, იმიტომ რომ იყო იდეაში რაღაცა რაღაცეები. სხვათა შორის მე გარდა იმისა, რომ ჩემი მიმართულებით, ანუ რა მიმართულება ძირთადად მაქვს, ნუ ასე თუ ისე შერეული მიმართულება
ბები მაქვს ხომ? ანუ სიმღერანი ესეთი ჟანრისაც ხანზე. მაგრამ მაინც დიდა და არ განსხვავდება ერთმანეთისგან შენი სიმღერები. შეიძლება ჟანრობრივად ოდნავ განსხვავდებოდეს, მაგრამ რაღაცა ეს მიმართულება ხო ერთ ხაზია. ანუ მაქვს ძალიან კარგი სიმღერა არჩეული. ბატონი მიშა გელაშვილის სიმღერა ერთი რომელსაც არ დაიდარდოს მსმენელი. იცნობ ძალიან კარგად, მაგრამ მე მინდა რომ ჩემებურად შევასრულო, რადგან მიყვარს, ამიტომ მინდა რომ შევასრულო და მომწონს და ეგ ერთი სიმღერა მაქვს, ეხლა რაღაცნაირად აი მაგაზე მინდა რომ დავიწყო, ხო, დატრიალდება ჩვენ. დავიწყო ამაზე მუშაობა, თუმცა ასევე იამ მომცა ერთ ძალიან კარგი მხიარული სიმღერა, რომელსაც ვაპირებ ან სოლო ჩავწერდა. მადლობა წინასწარია შენ ამისთვის არანჟირებას მჩუქნის რაც თავარია და ტექსტი ჩემია და ტექსტი სიასე და ხო რაღაცა ესე ქველმოქმედურად ხდება ჩემი ბოლო ორი სიმღერის გაკეთება ამ ну რაც უნდა გავაკეთო და დანარჩენ მე ეხლა ჯერ ცხოვრება წინ არის ჩავწერ მე გადავწერ მე გადმოვწერ რაღაცას თუმ სმენელს მოეწონა ჩვენი დუეტი როგორც სტატოსთან რო ძალიან მოწონდა ჩვენი ხმები და შეერთ სტატოსთან უკვე თან ამის ხმა აღარ მოწონდა ეხლა ჩვენთან გადმოერთო და ეხლა სტატოსთან ჩემი ხმა რა მოსატა ბავშვო მობერდა თქვენი დუეტი ეხლა გეყოფათო და ამიტომ აუცილებლად ერთ კარგ დუეტს კიდევ ჩავწერ ძალიან კარგი ძალიან კარგი მე ზოგადად ძალიან მიხარია ის რომ აი ლევანი თუნდაც საკმაოდ ხშირად ჩანს უკვე ტელევიზიით ამათემ გადაცემებში პრემიერდება სიმღერები და თქვენც ასევე აი როგორც აღნიშნეთ დღეს დილასაც იყო ერთ-ერთი სიმღერის სატელევიზიო პრემიერა სატელევიზიო დებიუტი გამოვიდა ხო დღეს ხო უკვე რადიო პრემიერა თქვენი ერთობლივი საკეიფო სიმღერა და დაიდარდოზე ხო შენ სიმღერს მეტი აღარაფერი აღარ გადის რა ვიცი მადლობა მობძანებისთვის და წარმატებებს გისურვებთ. იმდენი ვისაუბრეთ ჩვენ ამ საკეიფო მამა პაპურ სიმღერაზე, რომ დაწონებული ვარ. უკვე მოაბეზრეთ ხალხს თავი მე მგონი. ძალიან აინტერესებს უკვე რა სიმღერაა, რომელ სიმღერაზე არის საუბარი და ფიქრობ თან პარასკევი დღეს პარასკევის საღამოც იმდენად ისეთია საკეიფო საღამოა. მე ესე ვფიქრობ, ეხა რადიოში არ გვეხება, ეხა ჩვენ ხვალ მუშაობთ ხო, მაგრამ აი პარასკევს საღამოს ყველა კეიფობს იქთან გამომდინარე რომ ვიკენდი მოდის ან შაბათკვირა მოდის და რაღაცა თემატურად გაჟღერდება ახლა ჩვენს თან როგორი სიმღერა იცი თაკო ეს აი ხო იცი ხა კაცი რო დათრება ნუ დათრება რა ეხლა თუ არაფრის თავი აღარ ქონდა და სიარულის და შეზარხოშ ხო თუ რო შეზარხოშდება და ანუ რაღაცა და აი მე ხო იციან რომ აი დაიწყებენ ხოლმე ეხლა აქვთ ნიჭი არ აქვთ ნიჭი და აი რო დაიწყებენ სიმღერას ხოლმე რა და კაკრას აი ამ ნუ ეს კაკრას ეს რაღაცა და რუსულად ხო არა იცი რა იქიდან ჩამოვედით ეხლა რა ჩვენ ეხლა ემოციურად იქით ვიყავით პეტერბურგიდან ხო და ანუ გასასამართლებელი სიმღერა ესეთი ადამიანების ამღერის, აიმიტომ რომ ეუბნები ხავ, კაი რა გაჩუნდი რა შენ არ იცი და აცადე იმას, ვინც იცის და ასე რომ თვალი კაცი როც ამღერის, ჭირიმე განადასაწუნია. ანუ თავის განწყობას იმაყლებს სხვა ადამიანებსაც უნდა რომ აი მაგონ განწყობა და ზოგადად ქართველი ძალიან გვიყვარს ჩვენ კეიფი, მუკეიფე ხალხი ვართ. კეიფი და დროსტარი. და ყველა ქართველს აი შეუძლებელია რომ პლუს კიდევ სიმღერაც არ შეეძლოს, იმიტომ ვფიქრობ რომ ყველა ქართველს აქვს რაღაცა პატარა ნიჭი მაინც იმისა რომ კეიფის დროს იმეროს. ან გგონია რომ გვაქვს და მაგდროს გგონია რომ გვაქვს და რაღაცა. ასე რომ ძალიან გაახარებთ ფიქრობ ყველას, არა მარტო მოკეიფე ხალხს, ვისაც უყვარს კარგი საკეიფო განწყობის შექმნა თუნდაც ჩვენთან ერთად არ დაიდარდოსთან ერთად და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის დავაპრემიეროთ კეიფი მამა პაპური მუსიკა ტექსტი ეკუთვნის ია გოდერძიშვილს ზე სტუდიოში ჩაიწერა. მე არ გამომტოვა. არანჟირება ზაზა გოჩიტაშვილს ეკუთვნის და ლოლაშვილი ჩაკო ლოლაშვილს მე რომ მღერი თქვი ეგ მე მღერის ლევან გულბათაშვილი და ია გოდერძიშვილი და იაცო ამღერე კაი კაი მოდი შენ სიმღერა მოგლეს მოვისმინო და მადლობა ბევრი წარმატებები თქვენ